მართიხანია ეგ შენობა მიტოვებული არის. Არავინ მინახავს რომ ვინმე ან შესყიდვა უნდოდეს, ან მოსულიყოს ვინმე და ვინმე ყოფილიყო საჭიროს. Რამდენი წელია დაახლოებით ას მიტოვებული? დაახლოებით რა დიდი ხანი მეურნეობის მერე რაც მეურნეობა დაიშალა იმის მერე მიტოვებულია შენობა. მე რაც ვარ აქ მოსულე მე არავინ არ მოსულა და არავის არ არაფერი არ უთქვიათ ამ შეცვლისთვის ამე არაფერი არ უთქვიათ რა ვიცი მე ორი თვეა სულ რაც დავიწყე ამ სამსახურში მუშაობთ მონაობად აწყობის ტერიტორიულ ორგანოში და შეხება არ მქონია საერთოდ ფაქტად მეკითხებ და ამ წუთში ვერ გეტყვი სისაპატრებლად ვინმე თუ პატრონობს ამ შენობაში? ვერ გეტყვი, წარმოგიდგენია.